ხანმა შეგვეწალო სულთანმა ბაბათივა ჩვენი ცოდვა მეთმა დაუსვეს მეთმა შეეწირა ჩვენი ესავნებული საყურება სირვა ჩვენი დიდი მღვდელმთავრის მოწათელგაინთა მიტროპოლიის სული საუხად ძალიან ბევრი რამე შეიძლება ისაუბროს ადამიანმა ჩვენს მოწათელგაინთა მიტროპოლიზე და ვინაიდან მაინც დღევანდელი სიტუაცია, დღევანდელი პროცესი, რომელიც ოუთის ჩვენი მღვდელმთავრის გულზე გადიოდა, ჩვენ გულზე გადიოდა, მე ვეცები, რომ ზოგიერთი რამ გავისენოდა დღევანდელი სიტუაციასთან ვისაუბროთ. ერთხელ აი ესეთ რამე იყო, რომ ბავშვი თამარი გაგვრთავათ, მივედით მეუფესთან. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ზუსტად აი წინა ხელისუფალნი მოვიდნენ. და წარმოიდგინე, მეუფე გვეუბნება, რომ ეს ბავშვი სამოტყვება ბავშვულო ნიშანია იმის, რომ ძალიან დიდი ბოროტება მოვიდა, ბნელი ძალები. ამიტომ არის, რომ ჩვენი მეუფე იყო ძალიან ბრძენი კაცი, რომელიც საფაცებდა ბნელს, მაგრამ აი ამ ძალებს, მაგრამ გონირულად მან ქრისეს სიბრძნით და ქრისეს წყალობით ეს ძალები მაინც მოიმუშაკა და აკეთებია ღვთის საქმეები. ეს ხო ის მძენი კაცი, რომელმაც შეისწავლა ერთხელ მითხრა ასეთი რამე, რომ იცი რატო ყავსო ფსიქიატრია გვერდში შულო, სწავლობ, მაგრამ მისგანო თუ გიჟებს როგორ უნდა მოექცევ. გიჟი რო იტყვის, რომ მე დავით აღმაშენებელი ვარ, ან რამე ასეთ რაღაცასო, მას თურმე არ უნდა დაუშავო, მაგრამ საქმე უნდა აკეთებიო. ამიტომ მე ვიყო ძალიან მძენი ადამიანი. ბევრი ეწვით სოფლის ადამიანები ვერ გებულობდნენ ამას, მაგრამ ყოველთვის მე მაგალითად ვცდილობდი, რომ ყოველ სიტყვაში მომესმინა, იმიტომ რომ იმნაირს იტყოდა ერთს და ისეთ ბრძნულს, რომელიც ძალიან სიღრმისეულდა. აი სიტყვები ძალიან ხშირად იყო, რომ ვერ წოდებოდი მაინც ამას, მაგრამ რო გადიოდა, რომ მერე და მერე აღვიქამდი და ხვდებოდი, რომ ის სიტყვას თუ რაღაცა ძალა ჰქონდა. ამიტომაც არის ჩემო ხალხო, რომ მოძღვართან ურთიერთობა ძალიან დიდი არის. მე მქონდა ასეთი შემთხვევა, როდესაც გამჭირვებია შინაგანად და ოჯახში რაღაც პრობლემა ჰქონია, იმ წუთში გავხსეულ ვარ ჩემს მოძღვართან, მეუფესთან და ერთხელ მახსოვს, რომ კარებზე, ასე მის კარებზე, აი ესე ზემოდან იყო და სადა ხარ შულო ილიო? მთელი ღამეო შეზევლოცულობდი, ანგელოზმა გამაგვიძა ილიას უჭირს და მთელი ღამე არ დამიძინებია, შეზევლოცულობდი. და მე რო უნდა დამეწყოთ ჩემი რაღაც პროცესები, რაც მოძღვართა რომ მიდიხარ და შენი ჭირვარამი ესაუბრო, მან მე არ მისაუბრებია და მან ყველა პროცესზე, რაც მე უნდა მეთქვა, გამსაპასუხა. ამიტომ არის, რომ მამაშვილობაზე დიდი არაფერი არ ამიტომ სწორედ მამაშვილობას შუაში დგას ყოველთვის ღმერთი და მახსოვს, როდესაც უკვე მესაუბრეობდა მეუფე და გამიკვირდა, რომ კითხვა არ დამისურს და ის, რაც მე მაინტერესებს, ამ თემაზე საუბრობდა. ხო და ასეთ რამეს მეუბნება შვილო ილიო, ოცი ქული პავლე ამას, როცა ბალღე ვიყავიო, ბალღონ ამჯელობდიო და როცა უკვე დიდი გავი, უკვე დიდის. თუ კი ღმერთმა შვილო ილიო ამხელა მღვდელმთავრობა და ტიტული მომცავო, იმ აზროვნებასაც არ მომცემს, რომ ღმერთიო, ჩემს უმეშვილებს მიხედვო. მისი ლოცვა ჩემო ხალხო, რომ ყოველთვის აი ეპარქიას ძალიან გვიცავდა და გვიცავს დღესაც და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი მეუფეს ლოცვით არის, რომ თუნდაც ის დღევანდელი სიტუაციები მის შემდეგ მაინც უფრო კარგად იმართება იმ გაგებაში, რომ უფრო მეთი არ გდოვის მისი ლოცვით. დღევანდელი სიტუაციები მე ხშირად მახსოვს მეუფეს სიტყვები და მე მახსოვს სწორედ ასეთი რამ. ილეო, მე ჩვენება მქონდაო, როდესაც ბაგრატი აღდგებაო, თურქეთი დაიშლებო და ტავკლარჯეთში უნდა შემოგვერთესო.
ეს პროცესის წინა პერიოდებში ვართ ახლა ჩვენ ქართველები. ვიცი, ქარავანი ძაღლისებს და ქარავანი მიქრის მაინც იყო. ისეთ სიტუაცია დღეს ეს სინუსური ძალები, რომელსაც თავისი ჭკუით უნდათ რაღაცა მართონ, მაგრამ იცოდეთ, ისინი ვერ მართავენ, თუ არა ღმერთის ნება და ღვთის დაშვება. და ამიტომ არსო, ღმერთი დღესაც იქმნის ისეთ სიტუაციებს ჩვენ ხალხო, რომ ჩვენ ქართველები გამოგვაფიზნოს, დაგვანახოს, რომ თუ სად არის ჭეშმარიტება და სად უნდა შეკრიბოთ. იმიტომ რომ დღეს უკვე იმ ათეისტური პერიოდიდან, როდესაც კიდევ ვერ გამოსულათ ადამიანები და ვერ ხედავ და არ გესმის, რომ დღეს ბრძოლა ქრისტეს ეკლესიისა და მის მსახურთა და ანტიქრისტესა და მის მსახურთ შორის. და დღეს ადამიანს მავად გონია, რომ ეს არის რაღაც პოლიტიკური პროცესები. არაც შემოხახო, დღეს არის ბრძოლა ქრისტეს, მის ეკლესიის და მის მსახურთა შორის და ანტიქრისტესა და მის აი სატანურ ძალებს შორის. და ჩვენ ვიცით აპოკალიფსში, რომ წერია, რომ ისინი აი ათი მეფე ვიხილეო, აი დიდი სახელმწიფოებიც კი, რომელიც ჩადგებიან აი ამ ანტიქრისტეს ძალებში, შეებრძოლებიან ქრისტეს, მაგრამ ქრისტე გაიმარჯვებს, ამით ვის არის უფალი და მეფეთ მეფე. ხოლო ისინი, ვინც კი მოწოდებულნია ქრისტესთან, არის ერთგული და ჩეული, აი ამ დამაგვარი აზრიდებს შეგნით. ამიტომ ჩვენ ვწამს, რომ ქრისტეს ეკლესია უძლეველია, ჩვენ არ გვეშინია ბოროტებისა, პირიქით გვეცოდება ეს საზოგადოება, რომელიც უნდაც აი გუშინდელი პროცესი, რომელიც კიდევ ერთხელ ამ მომთხეში მაგმა თავისი ბაგეებით, თავისი აღურის პირიდან. და დღეს შეიძლება, აი გუშინ საღამო შეიძლება ქართული ადამიანი მისვიდნენ რუსთავთან, მაგრამ სამწუხარო ფაქტი ის იყო, როცა ღვთისმშობელ დედას, მაცხოვარს, ეკლესიას, სიწმინდეებს, რატომღაც აი ესე დაძინებული ვარ და ტაბუ დადებულები ვარ, ხო? მაშინ რატომღაც აი ჩვენი დიდი პროცესები არ წამოვიდა. კი, სწორია გუშინელი პროცესი, მაგრამ გუშინ შიშის ფაქტორისგან წარმოვიშვით ძალიან ბევრი, რომ შეგვეშინდა, რომ რუსეთმა არ დაგუნდოს, არ გამოჩნას. ანუ ჩვენი პირადული მე და გამოდივართ. ამიტომ ღმერთს არ მოსწონს ის ამცი, რომ ჩვენ ყოველთვის პირადად, ჩვენ უნდა საზრავდეთ ქრისტეს პროცესიდან, ქრისტეს მაგინებლებს, ეკლესიის მაგინებლებს, არასწორმე ეპარქიოს. წაიკითხეთ თქვენ ქრისტომატიაში იყო ზუსტად მეღვთი ღვთისმშობლის დედის მიმოსვლა ჯოჯოხეთში, აი სრული. და არის ერთი ადგილი, როდესაც ღვთისმშობელი დედას ჩაყავს, ასე იგი მთავარანგელოზ ღვთისმბრძანებით, როდესაც ახტაცებული იქნება ღვთისმშობელი ზეცად მამაზეც ერთ ახტრავანის წინაშე, ვერ ბრძანება გამოდის, რომ ჩაიყვანეთო და აჩვენებო ის საპობილები, სადაც სულმთასულებიც არის, არა მარტო სავანეების სამოთხისია, არამედ ჯოჯოხეთის. და ღვთისმშობელი დედა წერია, რომ იხილა მან ისეთი ადგილი, სადაც ადამიანები ისე იტანჯებოდნენ, რომ ვერც კი კიოდნენ და ტიროდნენ. და უცბად ღვთისმშობელს შეეკუმშა გული და სხვა უფალო შეიწყალებ და მივარდა მთავარანგელოზ იმ წუთში მყისეულად გახსნა. მაგრამ ღვთისმშობელი ეუბნება, ვინ არიანო ესენი, მას რომ იტანჯებიან, ყველაზე გამორჩეულათო. მთავარანგელოზე ეუბნება, რომ ესენი ღვთისმშობელო ეკლესიის მაგინებლები არიან. ღვთისმშობელმა სხვა არაზროს არ ეპატიოთ შეკარითო. ესე იგი, ეს იმხელა დიდი ცოდვაა ჩემო ხალხო, სული წმინდის გმობა ეკლესიის, სწორედ იმიტომ რომ ეკლესია დაფუძნებული შვიდ საიდუმლობაზე, რომ მას ვერავით არის მოწამეობრივი სისხლიც კი ვერ ჩამობან, სამსაცოდეებს თუ კი სიცოცხლეშივე არ შეინანენ. ეს ძალიან დიდი ცოდვა არის. ამიტომ დღეს არის ისეთ სიტუაცია, რომ როგორც ადამიანის ხეულში, როცა სიმსივნე მოედება და ყლარტად იქცევა და თელფეს გაინდამს, ასეა დღეს პრო საბჭოთა კავშირის კი არა მარტო, არამედ თელ მსოფლიოში ეს სინუსური ძალები, სატანური ძალები, რომლებიც განსაკუთრებით, როგორც მომენტ გვაფრთხილებენ, რუსეთს, საქართველოს და ანუ სადაც მართმადიდებლური ძალები არიან, ყველაზე მეტად იქ არის მათი პირმშოები, ანუ ანტიქრისტის პირშოები. ანტიქრისტის პირშოები ეწოდება უფრო მეტ თავარ ძალებს, აი ამ ამოძრავებელ ანტიქრისტის ძალებს, რომლებსაც უფრო მეტი დიდი სიცხეა და ძალაუფლება აქვს მისემული ეშმაკისგან. და ეს ძალები არიან, რომელიც მოქმედებენ დღეს საქართველოში და მოქმედებენ
აი ქართული ადამიანების სახითაც და მოქმედებენ რუსეთში სახით, რომელიც უნდათ რომ დღეს ეს ორი მართმული ძალა შეაჯახული თვალისზე. და აქედან არის სწორედ ეს აღვირახსნილობა იმის გამო, რომ გამოიწვიონ რუსეთში ის პროცესები, რომლებიც კი არიან სახელმწიფოებში, მაგრამ მართველობაში, მაგრამ არ არიან შინაური ძალები ჩართული, არამედ ეს გენერალიტეტი და ეს პროცესები, რომ ჩართონ აი ამ ძმათა შორის რაღაც სიცხის ზღვაში. მაგრამ მადლობა ვთქვენს, რომ ჩვენ თვით მადლი რუსეთში, საქართველოში წმინდანების აღმოსვლა ვიფარავ ჩვენ. თორემ სწორედ სიონისტების ძალა ეს არის და მეორე რატომ უნდათ, რომ მე ასეთ აღვირახსნილობით შემოვიდნენ, რომ რაც შეიძლება ბევრი მსხვერპლი იყოს საქართველოში. უფრო მეტი დიდი დარტყმა მოგვაყენოთ ისურვის ქვეყანას. და ამიტომ არის, რომ ეს ფილს სიტყვაობა, ეს სააზიზრულო მიმართული სწორედ ემსახურება არა რუსეთის წინააღმდეგ, ჩემო ხალხო იცოდე რუსი ერის და ვინმეს, არამედ საქართველოს პირველი მტრობა, სწორედ ეს არის ეს ანტიქრისტის ბაგები, რაც დღეს რუსთავი ორიდან და აი ამ ძალებიდან გაისმის. ხოლო სიონისტების ძალა ჩემო ხალხო არის ასეთი, რომ მე მომისმენია დიდი ადამიანების ზიან, რომ გადახედეთ სოფლიო კლიმატს, იმიტომ რომ სოფლიო კლიმატი, სოფლიო სინუსის ძალები, რომლებიც ერთად ბჭობენ, ერთად ემორჯიან მართლმადიდებლობას, ღვთის მადლოსილებას, მათი მთავარი მიზანი უკვე არის ის, რომ ეს ანტიქრისტე, რომელიც დაბადებულია, მას გაუმზადონ საყდარი, სად? იერუსალიმში, სოლომონის ტაძარის აღსადგენად. მაგრამ სოლომონის ტაძარი რო აღდგეს, მას ხელს უშლის ომარის მეჩეთი. ომარის მეჩეთი რო დაუშალოს, მას ხელს უშლის მუსლიმანური სამყარო და მუსლიმანური სამყაროს ერთ-ერთი ლიდერი დღეს არის თურქეთი. ამიტომ სიონისტური ძალებს ამ თურქეთის საწინააღმდეგოდ უნდათ რუსეთი გამოიყენონ, იმიტომ რომ რუსეთს აქვს ის ძალა. მაგრამ ამას სინამდვილეში აძლევს უხალი, იმის გამო რომ თურქეთი უნდა დაეშალოს, იმიტომ ეს ბოროტების ქვეყანა, ამიტომ მან დაიპყრო ძველი ბიზანტია, მან დაიპყრო საქართველოს ტერიტორიები. და ამიტომ არის რომ ართალი ისინი ასე ბჭობენ, მაგრამ ღმერთი იქნებს ყველაფერს. თვითშობილი დედის მადლით დაეშვება საქართველოს საზღვრების შეჩერება. თვითშობილი დედის ლოცვის შედეგად მოხდება ჩაიკეტო საზღვრები, იმიტომ რომ დღეს გადინება ხდება ქართული განისა და შემოდენება უცხო თესტაგანზე, რომელიც საერთოდ სიყვარული არ გააჩნია საქართველოს და პირიქით მდრობენ მას. ამიტომ უფალი დააუშვებს მას, რომ შემოვიდეს. აი ეს თუნდაც რუსული ჯარი და ამას უნდათ ამგეს ოღონ თავისებურად შემოიყვანონ. რა შეიძლება მსხვერპლი მოყენა, მაგრამ ჩვენ უნდა ვივედროთ, რომ ღმერთმა დაგვიფარო, ჩვენ არ გვინდა, მაგრამ ქართული ერი ვერ მივიდა იმ გუნებამდე, რომ თავისუფლების ეს მადლოსილება შეგვენარჩუნებს, იმიტომ რომ რატომღაც ისევეთ ადამიანები კიკნოს ქვეშ ვართ, რამეთუ ადამიანები არ უბრუნდებით ეკლესიას, იმიტომ რომ ერთადერთი ეკლესია, რომელიც აი ამ ფსიქოტროპიულ ზეწოლას, ასე ვთქვათ, ეშმაკისას და მიწიური ზეწოლისა, რომელსაც ეს ძალებს აკეთებენ და ეს ათასი გაფრქვევები ჰაერში, თვითონაც ჩვენ არ გვესმის ჩემო ხალხო, რა თუ კოღობუზე მოქმედებს ეს ხამთი მიკატები ადამიანებზე, არ მოქმედებს ვერ აგონიათ. და ეს ყველაფერი მიზან მიმართული, რაც არის ყველაფერი, აი როგორც ავლიპის წმინდა, ესე იგი მამის და სხვადასხვა მამების პროცესები, ესე იგი წინა სამეფოები მოისმინოთ, ამბობენ სწორედ, რომ ჰაერიდანაც და მიწიდანაც იქნება რაღაც შეფქვევები, სხვადასხვა დასხვევები, რომელიც ადამიანის ფსიქოლოგიურ პროცესებზე იმოქმედებს და ჰიპნოზის ქვეშ მოხდეს ადამიანები. ამას თან ეშმაკის ისრებიც მოქმედებს. ამიტომ ამის ერთადერთი გამოხარცლებელი არის ეკლესია, ეკლესიაში აღმავალი ლოცვა და რომელიც ყოველთვის ეწეოდა და შეგვეწევა და მის მაგით მოხდება ამ ძალების დამხობა. ამიტომ ჩვენ ვართ იმ ზღვარზე, ჩემო ხალხო, რომ დღეს მსოფლიო სიონისტი, სიონისტური ძალები ცდილობენ, რომ საქართველოში დაუშვათ რუსული ჯარის შემოსვლა, იმიტომ მათ თავის გეგმები აქვს, რომ თურქეთი, რომელიც ამოვიდეთ უკვე ხელში ამ სინუსურ ძალებს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონაც მაისი შეერთებული ნატო ჯარებს ათას რაღაცა, არამზარამს ეს ხელს უშლის მის გეგმებს და ამიტომ საქართველო არის ერთადერთი გზა, რომელიც მისი სამგამტარ ხიზე არის დარჩენილი. ამიტომაც არის ჩემო ხალხო, რომ აი ხო ხედავ, ახლაცა უცხო თესლის შემოსული არიან,
არიციან, სადრადე საკუთხეველი არიციან, ჩემუდიან, როგორც დედამატრო მუზეუმის სახით ჩემუდიან. ამე კი არ უნდა იყო, ვერ ნახავ ეკლესიაში, რომელიმე შემოსული, აი უცხო ფესაგანი, რომელიც ჩვენ მხოლოდ მოგწოს იმის გამო, რომ მით უნდაც ფული შემოვაქვთ. Da ekonomur bazas ჩვენ ტურისტული გვიმეთი გონია რომ შემოგვიტანო გადახედე ტურისტების პროცესები რა ხდება ის კი არა ვისწავლა რა ის კი არა დავშა ეკლესია მართლა არა თავისი ჩაცმა დახურთ ყველაფერი დაღი დაუსვას ჩვენ ქართულ ერს ფაქტის სახის რასაც ჩაასხამ ოკაშის გადმოედინების არაც მოგვაწოდინ სერიალებით აწყებული ბრაზილიური და არგენტინული და რომელიეთი გინდა რაც მოგვაწოდეთ დღეს თურქეთი და 1000 რაღაცებით ის არის აი ჩვენი ტურისტული ეს შემოჭრა და შემოსება რომელსაც არაკეთილი ზალა აკეთებს და ჩვენც ერი ვთქვიდებით რომ ჩვენ რატომღაც გონია რომ ეს ფინანსური პროცესი უფრო გადაგორჩეს ვიდრე სხვა ეკონომიკა ამიტომ არის რომ ჩვენი ძალიან დიდი შესონა ჩვენ ვევედოთ რომ ამას კიდევ გეუბნები რომ მიუხედავად ამას რომ აი ამ ძალებს ესაზრუნება აქვს მაგრამ ვევედოთ უფალს ტიშობლის დედის ლოცვით რომ ეს ყველაფერი პროცესები ჩვენი ერის საკეთილ დროდ გამოიყენოს. რა არის საკეთილ დროდ? რომ არ მოხდეს ქართული გენთა გადინება, თორემ სკეპლის ღირსები ვართ ქართველები და როგორც დიდი ილარიონ ქართული ამბობს, მადლობა ღმერთს, რომ არა უცხო თესტაგანისა, რომელიც ურჯულოები, ესე იგი, სხვა საწუნ არამედ ჩვენი ისევე მუძმეთა ხელში ჩამოგდო მისი ხელით. სწავლობს ასე მეთი ჩვენ. მეთმა დააგლოცოთ, მეთმა გაგახაროთ, კიდევ ერთხელ შევთხოვო ჩვენ უფალს, ჩვენი დიდი მთავრის. დაგითხათ ახლა მას იმხელა დამსახურება აქვს, მისი დამსახურება ყოველთვის საცხონებელია და მაგრამ მისი ლოცვით აი ეგეთ შემოგვეწიოს, დაგვეხმაროს და მე მახსოვს, ვერეთ, როდესაც მე უფი ავად გახდა და აი ეს პროცესები და მაშინ დაიწყენ ამ ბოროტებმა დაუკვირდით, აბა მაშინ დაიწყენ ამ გერმას არეული. ეხლა დღესაც აგეთ ამ ეხლა დაიწყენ თუნდაც ამ ბოროტზე, მაგრამ მე მწამს რომ ჩვენი მე უფის ლოცვით და ჩვენი დიდი წმინდანების ლოცვით ეს პროცესები გაქარწყდება ისე როგორც დედა ეკლესიის სურვილი არის. ეს გვაფხიზლებს ჩვენ იმიტომ რომ ქართულებს გვაქვს ასეთ თუ არ მოგვიჭერენ, თუ არ პატარა გამოგვაფხიზლენ, ანამდე მიცემული ვარ ცილს. ერთმა დავუსვათ, მეთმა გაგახედოთ.